ხო გიტოვებთ ახლა პრეზიდენტობის კანდიდატს რამდენიც გნებავთ? მოგესალმებით. მე დიდი მადლობა მინდა უთხრა ბატონ ბიძინას ძალიან ბევრის დამავალებელი შესავლისათვის. ხო, ძალიან ესე იგი დამავალებელი შექებისათვის და განსაკუთრებული მადლობა მინდა უთხრა მთლიანად კოალიციას, გუნდს, რომელიც ასე მენდო. ბუნებრივია, ეს არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და პატივი პირველ რიგში. ბუნებრივია, წინ არის ბრძოლა და ეს პოზიცია, რაც არსებობს გუნდში, უნდა გაიზიაროს ქართველმა ერმა და მხარი დაუჭიროს იმას, რასაც ჩვენ, კოალიცია და მე მათ ვეტყვით და როგორდაც ჩამოვუყალიბებთ ქვეყნის მომავალს. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა იმ ნდობისთვის, იმ შიდა გუნდს, რომელმაც ასეთი პოზიცია დაიკავა და მე იმედი მაქვს, რომ შევძლებ, რომ არ გავამტყუნო ამ ხალხის იმედი და შევძლებ, რომ არ გავამტყუნო მომავალში ქართველი ამომრჩევლის იმედი.